ოზურგეთში ქალაქის ცენტრში გამორჩეული სკვერია, რომელიც ლეგენდარულ ჭადრების ბაღს ემეზობლება. დღეს ამ უნიკალურ პარკში გასეირნება მარიამ ჩხატარაშვილთან ერთად გადავწყვიტე. აღნიშნულ სკვერში სტუმრობას წინ მარიამის Facebook სტატუსი უძღოდა. ფლორის მოყვარული ოზურგეთელი გოგონა ასწლოვანი გლედიჩების ბედმა შეაწუხა, რომელიც ბაღის შემოსასვლელში ორადორი დგას და ჩვენი ქალაქის ისტორიას ამაყად ინახავს. აქვს ეს ერთი პარკი, რომელიც უკვე საუკუნეზე მეტის, ალბათ უკვე ორი საუკუნის არის და ამ პარკში ჭირდება გაფრთხილება. სამწუხაროდ ჩვენს დღევანდელ რეალობაში ამ პარკს არ უფრთხილდებიან. და ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, აი შეხედავ ხეებს და რა ნახევარი გამხმარია. ძალიან წყდება გული ამაზე, იმიტომ რომ მართლა ქართველებს ერთი ცუდი ჩვევა გვაქვს, ჩვენს ისტორიას ზოგადად არ უფრთხილდებით და ესეც ისტორია 150 წლის ხეს იმაზე მეტი აქ დანახე ვიდრე ჩვენ ყველას ერთად. და ამას ჭირდება მოფრთხილება. მითუმეტეს რომ ისეთი მნიშვნელოვანი პირები იღებდნენ ამ პარკის გაშენებაში მონაწილეობას, როგორიც აი ვთქვათ მამია გურიელი, რომელმაც ჩამოიყვანა იტალიელი, ფრანგი, შოტლანდიელი მებაღეები, რომ ეს სილამაზე დაეტოვებინა. და ძალიან ცუდია რომ ამ ყველაფერს ჩვენ ვივიწყებთ თან და თან. დარწმუნებული ვარ რომ არავინ არ იცის ამ პარკში რამდენი ასწლოვანი ხეა. უნიკალური გლედიჩები მარიამის მოსაზრებით ასაკსა და მავანთა დაუდევრობას ერთად ებრძოდნენ. ერთი დანებდა, მეორემ კი შველა გუშინ კიდევ ერთხელ, მკურნალობით და არა დამორვით ითხოვა. გლედიჩები, რომლებსაც მე დავწერე, სხვადასხვა არ ვიცოდი აქამდე რომ ეს სახელი ეკუთვნოდა ამ ხებს. საკმაოდ უნიკალური ხეა, არა მგონია რომ საქართველოში ბევრგან იყოს. სპეციალურად ჩამოტანილი ჯიშია, რომელიც პარკის გასალამაზებლად დაირგო, სულ ორადორი არის ამ ტერიტორიაზე. ერთ-ერთი მათგანი იმდენად მძიმე მდგომარეობაშია უკვე, რომ სავარაუდოდ მისი გადარჩენა აღარ შეიძლება. მეორე, რომელსაც გუშინ ერთი ტოტი მოტყდა და არავინ არ დაზიანებულა, ეს აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, არავინ არ დაზიანებულა, არც ჩამოვარდნა, ნელ-ნელა ჩამოწვა. ესეც ერთგვარად რაღაცნაირად სასწაულიც არის, რომ ამ ხემ გაგვაფრთხილა, რომ მას სჭირდება ყურადღება. სერვის ცენტრის ხელმძღვანელი ჰენგის ქუტიძე სატელეფონო საუბრისას გვიხსნის, რომ გლედიჩები დაბერდნენ და მათი შველა მკურნალობით, წამლობით გამორიცხულია. ისინი საფრთხეს უქმნიან როგორც ადამიანებს, ასევე გარემოს და მათი დამორვა აუცილებელია. მეცხე ფაქტიურად ამოტივირებული არის ახლა, თუ დაგაინტერესებთ მივიდეთ ნახოთ, ასაკოვანი არის და მხრივ უნიკალურია, მაგრამ შიგნით ფაქტიურად მას არაფერი არა გარედან კანი არის. და ამიტომ გამოფიტულია ხე და არის დავარი უნიკაცი შვება ჩვენ მე მას მოჭრიცება, მაგრამ ვიკავებ თავს, მაგრამ აი გუშინ მაგალითად ღამით პატარა ქარი იყო და საკმო 40 სანტიმეტრის დიამეტრის ვიტოტი მოთხდა. აი ფაქტიურად გვერდით რო ხეები არ ყოფილიყო, ვიღაცას დააზიანებს პარკი. დიახ, აი მოჭრი მოტეხილი ტოტი მოსილა მხოლოდ მაგ ხეს. გამორიცხულია თქვათ ამ ხეების მკურნალობა? თქვენ თulit რომ გამორიცხულია, ნინო, უბრალოდ თუ გადამორავთ მაგას და ესეთი ჯიშია ეს აკაცია, რომ აიტანს მაგას და ამაღარი გაიგეთოს იქნებ. გაიგეთებს კი. ქალაქის ისტორიას ადამიანებთან ერთად გამორჩეული ადგილები წერენ. ამ სკვერს მოკლე პერიოდით, მაგრამ უსახური კაცის სახელის ტარებამაც ვერ მიაყენა ჩრდილი და ის ოზურგეთისათვის ერთ-ერთ სავიზიტო ბარათად დარჩა. მარიამის თხოვნა აღვინარჩუნოთ, მოუფრთხილდეთ და მარტო ისტორიად არ ვაქციოთ იგი. ხეები ახლა არის დანომრილი და სავარაუდოდ შემოდგომაზე მისი მოჭრა არის გეგმაში. მე არ ვიცი ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი, მაგრამ ვინც არ უნდა იყოს პასუხისმგებელი, იმ ადამიანებმა უნდა შეიგნონ, რომ ხის მოჭრა ეს არის დანაშაული. იმ ხის მოჭრა, რომელიც არ არის სახიფათო, არც მოქალაქეებისთვის პირიქით, ხე არის სიცოცხლის წყარო და მას სჭირდება გმოვა და გაფრთხილება.